Vote koymuş ne Batu? Amas. Var, tutul açıl. Mati, uns gavsot chvoreba da mati uns gavsot aktsiyeli chven kveganashi. Chveni mojreba unda ganadgurdes da ara is sadgas sadme shepetis sakartvelos mosakhleoba. Verazmos ver sheegueba im damokidebulebas rasats gamokhatavs chvens mier ukve istoriul sanagveze gastumrebuli natsionaluri mojreoba. 2012 tsilis oktyobris archevnebit ყველა ქართველმა მოსახლეობა ამომრჩეველმა მიიღო ერთპიროვნულად ერთსულოვანი გადაწყვეტილება და ნაციონალურ მოძრაობას უთხრა არა. ჩვენ პროტესტს ვაცხადებთ მათ მიერ გამოცხადებულ 21 მარტის აქციის მიმართ და იმავე დღეს 3 საათზე კონტრაქციით პასუხობთ. ეს კონტრაქცია იქნება უზარმაზარი აქცია, რომელიც ქართველი ხალხის მხრიდან იქნება გამოხატული. საქართველოს მთავრობა ჩვენს მიერ არის მოყვანილი ხელისუფლებაში და მისი გადადგომა აუცილებელი შემთხვევაში ჩვენს მიერ იქნება დაყენებული და არა ნაციონალური პარტიის და ნაციონალური მოძრაობის მიერ, რომელიც არის დამნაშავე ორგანიზაცია.